Hi. გამარჯობა, მე ვარ ლინა. ეს არის დღე არ ვიცი და ხვალ საქართველოში ვბრუნდები. ხვალ არის პირველი საათი და ეს ხალი გეტყვის, რომ ეს ბავშვი დებილია, სამგზავრო ჩამოვიდა და არ დაბოჭიელობს. ის კი არ იცის, რომ დილით ვლოგს ვაკეთებ ხოლმე. რომელიც ხამე უნდა გავაკეთო ხოლმე. დღეს კარგასიაზე გავიხუძე. მგონი მარტო ერთმა ადამიანმა იცის დედამიწაზე რატომაც. Да, მზადოა რომ შესაბოდიალოდ. ხვალ მაქვს ქუთაისში დაბრუნების ბილეთი სანამ ნაყიდი, ძალით მაყიდინეს, თორე დაუჩებოდი. მინდა რომ ქართულ რესტორანს მივუსწრო. სხვათა შორის ნორმალურად მეცინა, ღამე არ გამხუჭებია, მადლობა ღმერთს. არ მეყვარს ღამე რომ მეხუჭება, იქ სადაც არ მინდა რომ ღამე გამეხუჭოს. ხო. ყველაფერი კარგად მიდის. არ მინდა საქართველოში დაბრუნება. ძალიან მალე გავიდა ეს დრო, არა? ძალიან მალე გავიდა. ბოდიში დაქენა რომ გერთობით, მაგრამ მე ვარ პირველ ყოფილი თუ ამას ჩასარეცხი არ აქვს. ან სამჯერ დაბარტყი წრე. ეს ხება კი არა. ეს დავაჭერე და არ მუშაობდა. ეს ამასაც დავაჭერე და არ მუშაობდა. ყველა ტანსაცმელი მეც ვარაც მაქვს ჩამოტანილი, მაგრამ არა უშავს. იმიტომ რომ მე მიშვა ერთი თვე გავწლებ ამ ტანსაცმლით. 6-იც. 1 წელიც. იმიტომ მომწონს იმ სახლებში ცხოვრება, სადაც არის კატა, რომ კატები ხო ვერ ისვენებენ, ხა რაღაცას გამოედებიან, ხა რაღაცას დალეწავენ და ამ ხმებს მიჩვეული ხარ და სურო კატაც არ იყოს. აი ახლა ერთი კარი მაგრად ხმაურობს, კატა არი აქეთ. მაგრამ მაინც თავს ვიმშვიდებ და ვამბობ, რომ აქ სადღაც არის მეორე კატა, რომელიც ხმაურობს და ას მართლა უფრო მარტივად ვაიგნორებ რაღაც ხმებს. ხო, გაგაფრთხილეთ ვლოგის დასაწყისში, რომ ძალიან შეშარა ვარ. ესე ვაიგნორებ. აი. მოკლედ დღეს დაახლოებით 2 საათი დავხარჯე, რომ აი ამ ადგილას მომსულიყავი. რომიდან 2 საათი სავალზე. კი, მე 25 წუთი ფეხით უნდა მიხვიდე, რომ აი აქ მოხვიდე. და ახლა მოგიყვებით იმ კვლელობის შესახებ, რომელიც ზუსტად აი ამ ადგილას მოხდა. სულ მინდოდა ავტოსტოპი მეცადა და ახლა ხوارც სადოთ გოფიქრობ. 2 კილომეტრი არის გასავლელი და ძალიან კარგად გაკეთებული გზა ადის და მანქანებიც ადიან. ახეთახრა გუგუნია. რაღაც ძალიან ლამაზ უბანში მოვხვდი. ან ქალაქში არ ვიცი, მგონი რომი არ არის. ძალიან მომწონს ესენი. აქ ვიღაც ოცულობს. და საინტერესო იყო. რაღაც მგონი ტურისტულ ადგილას მოვედი და არ ვიცი. ახლა ჩავხედე რუკას. აუ, რა მასია! შეხედეთ, იდეალურია, იდეალურია. აქ უნდა შეირბინო, აქ უნდა შეხედე და სულ ჩაიფიქრო. უმაგრესი სურვილი ჩაიფიქრე. ეე, ტურისტული ადგილი ყოფილა ხალხო და ბილეთი უნდა იყო, იმიტომ რომ მან შეხვიდე. გრაციას. This is how traveling with me looks like. ხალხო, შეხედეთ, რამდენი ადამიანი მოდის. მხოლოდ შეხედეთ. ყველაზე ნამდვილ ექსკურსიაზე მოვხდი. ყოველთვის მინდოდა ექსკურსიაზე საზღვარგარეთ წავსულიყავი და ახლა წავედი. ესენ ჩემი კლასელები არიან. წავედი, პაკა. ბაი. ვაა, ამას შეხედეთ. არ ვიცი ამას რატო ვაკეთებ, მაგრამ ღირსშესანიშნაობების დათვალიერებას მირჩევნია აი ეს რაღაცები დაუთვალია, რაც მართლა მაინტერესებს და რაზეც მიფიქრია, რომ ეს იქ არის. აი ჰოგვორტსი ხო ყველა წახვიდოდით, იმიტომ რომ ჰარი პოტერში მოგწონთ ძალიან რა, ან ჰოგსმიდში ხო და მე აქ მოვიდოდი. აი ამ ადგილზე საერთოდ არაფერი წამიკითხავს. შეიძლება დამეზაროს მე წაკითხვა, ეს ხო სუპერ ონეს ვლოგი არის. აი იმ წყალში მინდა რომ თითი ჩაუყო, მაგრამ სიტყვიანია და ბოთი ჩაუყო.
ისიც რა არის კიდე მარტო მოგზაურობაში მაგარი ექსკურსიაზე რომ დადიხარ რა აი რაღაცის გაკეთება ხო გინდება ხოლმე აი წყალში თითიშა ყობა მაგალითთან რაღაც ტოტის მოგლეჯვა ან რაღაც ქვის წამოღება მაგიდან ან რაღაცა რასაც გვიკრძალენ ანუ აქ რასაც გინდა იმას იზა შემიძლია აქ წყალში ჩავხდე უბრალოდ ჩემი მოსაგვარებელი იქნება და მეზარება თორე ანუ ჩავხდებოდი ორ წამში აუ ეს არის ძალიან დიდი ადგილი ძალიან დიდი ადგილი მე არ შევაფასეს სწორად აქაურობა არის უზარმაზარი ადგილი და რომ მითხრა რომ ეს იყო ქალაქიო დაგიჯერებ იმიტომ რომ მართლა უზარმაზარია ცოტასი დავიღალე მაგრამ არ წუწუნებ არა დავიღალე მოკლედ დაახლოებით 2020 წელს ან 19-ში არ მახსოვს აქ მოხდა ძალიან სერიოზული მკვლელობა იმიტომ მოვედი ამ ადგილას რომ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი არის ეს ჩემთვის ანუ შელაპარაკება ზუსტად აქ დაიწყო ორი ადამიანი ელაპარაკებოდა მსხვერპლმა არ იცოდა რომ მას მოკლავდნენ აი აქ იდგა ელაპარაკებოდა თავდამსხმელს მათ შორის მოხდა ძალიან სერიოზული შელაპარაკება I'm so proud of you Proud? Yes, we're safe now You made us safe სიმართლე რომ გითხრათ აქ არავინ არავის მოკლას არაპირებდა თავდაპირველად თუმცა ასე მოხდა და ინსტიტუტი გადაუვასრათი ანუ მსხვერპლი არ ფიქრობდა რომ ის მას მოკლავდა არც სიმართლე გითხრათ ჩემი აზრით არც მკლავს უნდა და მისი მოკლა მან მას სიარახის უხში ესროლა ანუ სხვაგან კი არა ზუსტად აქ მოხდა ეს ყველაფერი იაქ დაეცა მსხვერპლი აი ესეთ მდგომარეობაში ასაჩინოებისთვის გაჩვენეთ განა რა გააკეთა მე კვლელმა გაბრუნდა და წავიდა ეს გახმაურებული კვლელობა ძალიან ბევრისთვის ძალიან დიდი გულისტკივილი იყო მათ შორის ჩემთვისაც მაგრამ მინდა დაგასპოილეროთ და გითხრათ რომ სხვერპლი საბოლოოდ ამ ყველაფერს გადაურჩა ძალიან დიდი რეაბილიტაციის კურსი გაიარა და სრულიად ახალი ცხოვრება დაიწყო აქ თითქმის სიკვდილის შემდეგ და ამ ყველაფრის ნახვა შეგიძლიათ Killing Eve-ის მეორე სეზონის დასასრულში, მაგრამ სანამ დასასრულამდე მიხვალთ, საერთოდ ეგ სერიალი დაიწყეთ, იმიტომ რომ უქულესია. ვიცი რომ ამ ადგილის ნახვა მინიმუმ 1, მაქსიმუმ 10 ადამიანს გაუხარდება. ერთის სახელი ვიცით ლიგა კალიორასი, ხო მაგარია. მომაგენი საბოლოოდ და I hope you enjoyed it. მითხარით ახლა რომ ის სხვა ღირსშესანიშნაობები გერჩივნათ თუ ეს ისტორიული ადგილი. Of course this place. ამ წანს ხვირილები. უკან ეს კაცი ინტერნეტ ღია მომყვება და დავიღალე. აქეთ რაფერებია, ნახეთ რაფერებია, ხალხო არ გადავირია. შემდეგში მოვდივარ აი ზუსტად ამით. კაჩერ დაიძინე რა. მომერიდა რომ მეთქო, მაგრამ ჩაკაფული როგორ მიყვარს იცით? ძალიან გემრიელი ჩაკაფული იყო. ძალიან გემრიელი. I've been trying to make you love me. Boy. მართალია ფრენა 6 საათში მაქვს. არ არის აქ მოწესრიგებული სატრანსპორტო სისტემა. ვითხოვ ხა ზანდავა ფასებს, მაგრამ 50 ევრო აეროპორტამდე რომ მიხვდე და მართლა დაანძებია. ახლა ამ სახლის პატრონის შვილებს ვთხოვე დახმარება. რომელ აპლიკაციას ხმარობ ტაქსისთვის თქვენ საერთოდ არ ხმარობთ? გარწყვაში არ იყვნენ საერთოდ. და გავეშვი. და ახალ გაძრო ერთის ნომერი და მან დავრიყავდი უკითხავ და მეთქი ძალიან გთხოვ გემურარები. ამ სახლიდან ცოტა რაღაც ბედნიერი მივდივარ. არაფერი არ დამიშავა ამ სახლმა და ძალიან მადლიერი ვარ მას. არ წუწუნებ. აეროპორტში მოვედი ფენამდე 7 საათით ადრე.
ვიფიქრე, რომ 3 საათით ადრე ვერ მოვიდოდიან, ძვირი დამიჯდებოდა, მაგრამ 7 საათით ადრე ძვირი დამიჯდა. ას არ ჩემი ამღამის Airbnb, მაგრამ კვაყოფილი ვარ, მადლიერი ვარ და ნუ მოკდილის 6-ზე მაქვს ფრენა. ისევ შფოთავ, ცოტა უფრო ნაკლებად, მაგრამ მაინც დავეშვები და რა აზრი აქვს როგორ ვიფრენ, ხო? ამ კალოტორმა ჩემს ედიტებს ჩამოუვარა და გადააზიარ და დალაიქ და კომენტარა რა მაგარი ედიტებია ყოჩაღო. ან ცოტა ფილმი მაქვს ნახე და დამიწაზე და ერთ-ერთი არის ტერმინალი. ტომ ჰენქსი თამაშობს. ძალიან კაი ფილმია. აეროპორტში იჭედება და ფული არ აქვს. მე ვარ. მაქვს. მაგრამ აეროპორტში ვიჭედები. ეს არ მე, როცა ეს მომღერალი შემოყვარდა. 6 წელს წინ ეს უკლემი მე მალე, მაგრამ აქ თავი ის არის რომ ქუთაისში არ დავეშვები და სადაც დავეშვები მაგას შემდეგ ბლოკში გაიგებთ. ახლა კიდე უბრალოდ ჩემი ფრენის ნერვიულობის ჰაილაიტებს გაჩვენებთ. თუ იქნება იმედი არ იქნება. აბა თქვენი აზრით სად მიუფრინავთ?